ჩვენ დღეს ვისაუბრებთ საბჭოთა პერიოდის საქართველოს არქიტექტურაზე, პერიოდზე, რომელიც მეოცე საუკუნის ძალიან დიდ, თითქმის მთლიანად გადასწდება და პოსტსაბჭოთა პერიოდსაც თავის კვალს აჩენს. ეს არის ძალიან საინტერესო პერიოდი ქვეყნის ისტორიისთვის და არაერთგვაროვანი, რა თქმა უნდა, წინააღმდეგობრივი პერიოდი, რომელიც ტოტალიტარული რეჟიმის არსებობას უკავშირდება პირველ რიგში და აქედან გამომდინარე პოსტსაბჭოთა პერიოდისთვის იყო მეტად საძულველი. მრავალი ადამიანის თვალში ამ პერიოდის ხელოვნება ისეთივე უარყოფით დამოკიდებულებას იწვევს, როგორც თქვათ თვითონ იმ პერიოდის რეჟიმი. ბევრი თვლის, რომ საბჭოთა ხელოვნება საერთოდ იყო როგორც იმ პერიოდის იდეოლოგიის გამომხატველი და ასევე აპოლოგეტი მის სამსახურში მყოფი ხელოვნება და ამიტომ უარყოფითად უყურებს მას. ლაპარაკი გვაქვს, რა თქმა უნდა, მხატვრობაზეც, არქიტექტურაზეც, ქანდაკებაზეც. და ეს უარყოფითი დამოკიდებულება, რაც იმ პერიოდის მიმართ აქვს, გადააქვს ხელოვნების ძეგლებზე. რა თქმა უნდა, ეს არის დიდწილად სიმართლე. ძალიან ბევრი ნაწარმოები იქმნებოდა წმინდა წყლის იდეოლოგიური თვალსაზრისით განპირობებული. და მაგრამ ერთგვაროვანი დამოკიდებულება, რა თქმა უნდა, ყველაფრის მიმართ არ გვარგებს და აუცილებელია იმ ეპოქის შესწავლა და სამართლიანი უტყუარი დამოკიდებულების გამოტანა იმ ეპოქის ძეგლებთან, გადარჩევა იმისა, რა იყო ფასეული, რა იყო ღირებული და რა უარსაყოფი. ის ძეგლებიც კი, რომლებიც თქვათ წმინდა წყლის იდეოლოგიური ხელოვნების ნიმუშებია, თავისებური ისტორიული დოკუმენტებია, რომელიც უნდა შეინახოს და მომავალთაობას ვაჩვენოთ. ეს არის ძალიან ისეთი პრობლემური საკითხი, რომელიც ჩვენი თაობის მხრიდან მოითხოვს მშვიდ, გეგმაზომიერ დამოკიდებულებას და შესწავლას, რა თქმა უნდა, და მათ მიმართ პოზიციის ჩამოყალიბებას. ეხლა რაც შეეხება ხელოვნებას, პირველ რიგში იმ ეპოქის სიმბოლოდ ადამიანები აღიქვავენ ქანდაკებებს, რომელიც იმ პერიოდში დაიდგა და არქიტექტურას. ჩვენ არაერთი მაგალითი ვიცით იმისა, რომ პოსტსაბჭოთა პერიოდში და იმ ბრძოლის რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლის პერიოდში პირდაპირ ჩაქუჩებით იქნა ჩამომტვრეული ქანდაკებები და განადგურდა ეს ხელოვნების ნიმუშები. და ეს არ არის მარტო ქართული მოვლენა, საერთოდ პოსტტოტალიტარულ რეჟიმებს ახასიათებს ეს, ანუ ადამიანები უკვე თავისუფლად უშვებენ ნეგატიურ დამოკიდებულებას იმ რეჟიმის მიმართ და ჯავს თითქოს ხელოვნებაზე იყრიან. და ასე იყო სხვა ქვეყნებშიც და ჩვენთანაც. რეალობაში კი ასე ერთგვაროვანი სურათი არა გვაქვს, რა თქმა უნდა. იდეოლოგია ძალიან დიდ როლს თამაშობდა იმ დროს და ასე ვთქვათ, ჩარჩოებში აქცევდა ხელოვნებას, მაგრამ ხელოვნებას მაინც კონკრეტული ადამიანები ქმნიდნენ. და იმ ჩარჩოებში მოქცეულნიც ხშირად მოპოვლობდნენ გამოსავალს და ნამდვილად ბევრმა მათგანმა დატოვა ღირებული ნაწარმოებები, რომელიც ესთეტიკური თვალსაზრისით არის კარგი, გამოხატავს იმ ეპოქის საზოგადოებას, განსაკუთრებით ეს ითქმის არქიტექტურაზე. თვითონ ამ ხელოვნების ბუნება არის ისეთი, რომ ეპოქას ასახავს ყოველთვის. ეს ასე იყო უძველესი პერიოდიდან მოყოლებული, ეგვიპტის, შუამდინარეთის, საბერძნეთის, რომის, შუა საუკუნეების, აი ყოველთვის არც ერთხელ არ იყო ისეთი ეპოქა, როცა არქიტექტურა არ ყოფილიყო გამომხატველი იმ საზოგადოების სულის. ეხლა მხატვრობას შეუძლია, რომ მხატვარი თავისთვის დაჯდეს და ინდივიდუალური შეხედულებები, რაც აქვს, თქვათ, გაატაროს ერთ ნამუშევარში, ორში და არავინ არ აღიაროს, მაგრამ დატოვოს თავისი ქნილებები. მაგრამ არქიტექტურას ეს არ შეუძლია. რაც იყო იმ ეპოქის კარდინალური ხაზი, იმას მიყვება ყოველთვის, იმიტომ რომ ჯერ ერთი მატერიალი, დიდ მატერიალურ დანახარჯთან არის არქიტექტურის შექმნა და დიდ ძალისხმევასთან დაკავშირებული და არც
ერთ ეპოქაში ეპოქისგან უარყოფილი არქიტექტორები არ მოვაწეობდნენ. ყოველთვის ეპოქის მიერ, ანუ იმ ოფიციოზის მიერ აღიარებული არქიტექტორები მოღვაწეობდნენ და რა თქმა უნდა ასე იყო საბჭოთა პერიოდშიც. ახლა საბჭოთა პერიოდის არქიტექტურა ფაქტიურად არაფერი აღარ არის დაწერილი. ძირითადად პუბლიკაციები რაც შემორჩა, ეს გახლავთ თვითონ იმ ეპოქის პუბლიკაციები, მაგალითად ნოდარ ჯამბერიძე წერდა და დიდი მსხვილი მონოგრაფიაც აქვს გამოცემული საბჭოთა პერიოდზე, რომელიც 71 წელს გამოიცა, ანუ იმ ეპოქას ეკუთვნის. და ახლა უკვე რა თქმა უნდა საჭიროა თავიდან გადააზრება ამის ყველაფრის, ახლებურად მიწოდება საზოგადოებისთვის ამ ეპოქის არქიტექტურის მნიშვნელობაზე. და მე მინდა ვთქვა, რომ იმ პერიოდში მთლიანად, მთელ ამ ეპოქას 20-იანი წლებიდან მოყოლებული, ანუ ოკუპაციის 21 წელს ოკუპაციის შემდგომ პერიოდის არქიტექტურას ეწოდებოდა საბჭოთა არქიტექტურა. რა თქმა უნდა, საბჭოთა იყო, პერიოდი საბჭოთა იყო, მაგრამ ეს ტერმინი ვერ ასახავს აი იმ ცვლილებებს, რასაც გადიოდა ამ ხნის განმავლობაში არქიტექტურა. და დღეის თანამედროვე გადასახედიდან კი ჩვენ შეგვიძლია ეტაპებად დავყოთ ის. პირველი ეტაპი ჩემი აზრით უნდა გამოიყოს 1920-იანი წლები და მოკლედ ვიტყვი, რომ აი ამ ეპოქას შედარებით ლიბერალიზმის ხანა ახასიათებს. რა თქმა უნდა, საბჭოთა კავშირი და ეს საბჭოთა იდეოლოგიური დამოკიდებულებები უკვე სახეზე იყო და ძალას იკრებდა, მაგრამ ისეთი სწორხაზოვანი არ იყო, როგორც შემდგომ 30-იანი წლებიდან ხედავთ. ამიტომ 20-იანი წლების არქიტექტურაში საქართველოსშიც და შეიძლება ითქვა სხვაგანაც, ამ რესპუბლიკების მხედველობაში თითქოს ის გაგრძელდა, რაც ცოტა ადრე დაიწყო. თუ ორი სიტყვით ვიტყოდ, რა ახასიათებს ამ ეპოქის არქიტექტურას, ჩვენ შეგვიძლია და უკვე საბჭოთა პერიოდში გამოიკვეთა ხელოვნებათა ცოდნეთა მიერ ორი მიმართულება, სტილისტური მიმართულება. ერთი იყო ეგრეთ წოდებული ქართული სტილის შენობები. შენობები, რომელშიც ეძებენ რაღაც ეროვნულს და ეროვნულის გამოხატვა უნდათ. და მეორე მიმართულება იყო კონსტრუქტივიზმი, რომელიც იყო სრულიად ახალი მიმართულება მეოცე საუკუნისთვის, რომელიც უარყოფდა ძველ ტრადიციულ არქიტექტურულ ფორმებს და სურდა ახლის შექმნა. ეს იყო საერთაშორისო არქიტექტურული მოვლენა, როდესაც ცდილობდნენ ძველის უარყოფას და ახალი უფრო სადა, უფრო გეომეტრიზირებული ფორმებით სათქმელის თქმას და თანაც ახალი მასალების, როგორც არის რკინა-ბეტონი და მინა, ამის წინ წამოწევას. მე მის ვან დერ როემ თქვა ასეთი რამ, რომელიც იყო ამ ახალი სტილის ერთ-ერთი თვალსაჩინო წარმომადგენელი, რაც ცოტა მითმეტი. ანუ ეს იმას ნიშნავდა, რომ დეტალიზება არქიტექტურაში აღარ ხდება, რაღაც დეკორის უარყოფა ხდება. და იგივე იდეებს ემყარებოდა კონსტრუქტივიზმიც, რომელიც საბჭოთა რუსეთში დაიბადა და რა თქმა უნდა საქართველოშიც იქიდან შემოვიდა. ახლა ჩვენ თუ დავახასიათებთ 20-იანი წლების არქიტექტურას, აქედან რამდენიმე ჯგუფი შენობა შეიძლება გამოვყოთ. ეს ქართული სტილის თქვათ გამომხატველი, ეროვნული ძიებების გამომხატველი გახლავთ პირველ რიგში თქვათ მუზეუმი, ეროვნული მუზეუმი, რომელიც მდებარეობს რუსთაველის პროსპექტზე და სევეროვის დაპროექტებულია. და საინტერესო ის არის, რომ დამოუკიდებელი საქართველოს პერიოდში 1918 წელს გამოცხადდა მუზეუმისთვის კონკურსი და საბჭოთა პერიოდში კი განხორციელდა. და ძალიან ნიშანდობლივია ეს საკონკურსო პირობების მოთხოვნები, რაც წაუყენეს. აი გიორგი ჩუბინაშვილის სიტყვები მინდა ვთქვა, ამის შესახებ წერდა დიმიტრი თუმანიშვილი, მან გამოიკვლია სწორედ დამოუკიდებელი საქართველოს პერიოდის არქიტექტურა და მიაგნო იმ ჩანაწერებს, რომელიც ამ კონკურსთან დაკავშირებით იყო და იქ არის ძალიან საინტერესო ფრაზა მოცემული, რომ ახალი შენობა უნდა გამოხატავდეს ქართველი ერის სულს თავისუფალი შემოქმედებით განხორციელებულს.
ანუ რაღაცის ასლის გადმოღებას კი არა, არამედ თავისუფალ შემოქმედებას, მაგრამ არსის გამოხატვას. და აი ამ ხას აგრძელებს ეს მუზეუმის შენობა, რომელიც ამუშავებს იმ ძველი ხელოვნების ფორმებს. და პირველი ესეთი პროექტი, რომელიც განხორციელდა საბჭოთა წლებში 1926 წელს დამთავრდა, ეს გახდა ტრამვაის მუშათა სახლები დღევანდელი აღმაშენებლის გამზირზე, აი სტადიონი სადაც არის იქ. ანუ საშენდა სახლების კომპლექსი, რომელიც სოციალური პრობლემების გადაჭრისთვის იყო განკუთვნილი. ეს არ იყო ტიპიური საცხოვრებელი კორპუსები, როგორც მერე 60-იანი წლებიდან იწყება და 50-იანის ბოლოდან მშენებლობა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა იყო, იმიტომ რომ აი პირველად მოხდა, რომ აი კონკრეტული სოციალური ჯგუფისათვის გაკეთდა ბინები და თანაც ეს არ იყო ყველა ბინა ერთნაირად დაპროექტებული არ იყო. იქ იყო განსაზღვრული ოჯახებისთვის, ბავშვებიანი ოჯახებისთვის, რამდენიმე ოთახიანი ბინა, იყო მარტოხელა ადამიანებისთვის განკუთვნილი და ეს მარტოხელებისთვის საერთოდ ერეფნით ერთიანდებოდა და ერთისველი წერტილი ჰქონდათ. და ნუ სხვადასხვა დანიშნულების სივრცეებიც იყო იქ ჩაფიქრებული. და რა არის სტილისტურად მნიშვნელოვანი? დავით ჩისლიევი იყო ამ პროექტის ავტორი და აი დღესაც რა თქმა უნდა შემორჩენილია ეს შენობები და ის არის მნიშვნელოვანი, რომ აქ გარეგნულ იერსახეში მან გამოიყენა ძველთბილისური სახლებისთვის დამახასიათებელი აივნები, მაგრამ ბეტონში განხორციელებული. სხვა მასალაში ხის აივნების ნაცვლად აქ გვაქვს ბეტონში ფორმას იმეორებს, რაღაც მოტივებს იღებს ქართულ არქიტექტურიდან, რელიეფებით არის და ჩუქურთმებით გაფორმებულია ეს მხატვრული გაფორმების მოტივები და აი იგივე ხას აგრძელებს იმავე წლებში 20-იან წლებში აგებული ძველი კინოსტუდიის შენობა. ბუზოღლია ავტორი, მაგრამ აი აქ ჩვენ ვხედავთ ეროვნული არქიტექტურული მოცულობების, აი მაგალითად ეს კოშკი, რომელიც მთის არქიტექტურას გვაგონებს ქართული ხუროთმოძღვრების გალერეა, თაღოვანი გალერები, რომელიც ძველ ქართულ არქიტექტურას ახასიათებს. თუმცა აი გეომეტრიული ფორმების ესეთი შერწყმა ცოტა კონსტრუქტივიზმისკენაც იხრება, გამიგეთ, და არ არის ასლი გაკეთებული, ვთქვათ, რომელიმე ძველი ნამუში ხუროთმოძღვრების ნიმუშის და ახლებურად იქმნება რაღაცნაირად სხვადასხვა ძველი ხელოვნებასთან ასოცირებული ფორმების მეშვეობით. მეორე ხაზი გახლავთ კონსტრუქტივიზმი, როგორც თქვი, და იგივე დავით ჩისლიევი აშენებს დღევანდელ რუსთაველის გამზირზე აი ამ ისტორიულ შენობას, რომელსაც აქ საეტაპო მნიშვნელობა და დიდი ისტორიული მნიშვნელობა ჩვენი ხუროთმოძღვრებისთვის. მაშინ ერქვა ზარია ბასტოკას რედაქციის შენობა. 1929 წელს დასრულდა ის და აი აქ უკვე მთლიანად მიყვება კონსტრუქტივისტულ ამოცანებს. არავითარი ჩუქურთმა, არავითარი დეკორი, მხოლოდ ორი გეომეტრიული ფორმის შეთავსება და აი ამას თუ დავაკვირდებით, ესე ლენტისებრ მიმავალი ღიობები ფასადზე, აი ეს იყო ზუსტად იმ არქიტექტურის სულში, რომელსაც თანამედროვეობა მოითხოვდა. თუმცა აქაც ხედავენ ეროვნულ ნიშნებს. კერძოდ აი კოშკისებურ ნაგებობაში, რომელიც სამი ცენტრალური ღიობი ბოლოში მთავრდება თაღით, თაღებიც არახასიათებს საერთოდ კონსტრუქტივიზმს და აქ კი გვაქვს ეს მოცემული, თუმცა ძალიან სადა ფორმებში გადაწყვეტილი, რაც უკვე სტილისტურად განსხვავებულ მიდგომას გვაჩვენებს. და ერთ-ერთი საუკეთესო ნიმუში კონსტრუქტივიზმის იყო სევეროვის მიერ აშენებული ასევე სამთავრობო შენობა, ამიერკავკასიის სახკომ საბჭოს შენობას უწოდებდნენ მაშინ ჩიტაძის ქუჩაზე. აქაც სევეროვი არის მუზეუმის ავტორი, როგორც წეღან მოგახსენეთ, რომელიც რუსთაველის გამზირზე მდებარეობს და ესეც სხვა სტილშიც მუშაობს, ანუ კონსტრუქტივიზმში აკეთებს ექსპერიმენტს და აქაც კოშკისებური ნაგებობა, ჰორიზონტალური ნაგებობა ერთმანეთთან არის შერწყმული და ძალიან მნიშვნელოვანი შენობა იყო იმ ხრივ, რომ აქ მხოლოდ არქიტექტორმა კი არ იმუშავა, იმ დროის მოქანდაკემ და მხატვრებმა. კანდელაკის რელიეფებით იყო კიბის უჯრედი გაფორმებული და დარბაზი კიდევ ლანცერე, სადაც დანევიჩის მოხატული იყო და რა თქმა უნდა თემატიკა იყო იდეოლოგიური, საბჭოური, სოფლის მეურნეობისა და ინდუსტრიის თემებზე იყო შექმნილი. მაგრამ მოგვიანებით, როდესაც უკვე
საბჭოთა მთავრობის მიერ და იდეოლოგიის მამების მიერ უარყოფილი იქნა ეს სტილები მოშალეს და მოანგრიეს არა თემატიკის გამო, არამედ გამოხატვის ფორმის გამო, რომ და პრეტენზია რა ქონდათ, პრეტენზია ქონდათ ის, რომ ის არისო საბჭოთა ხალხისთვის შესაფერისი მხიარული ცხოვრებისა და ცხოვრების ზეიმის გამომხატველი და ის ფორმები იყო მეტისმეტად ზოგადი და აბსტრაგირებული. ანუ დღეს არა გვაქვს საშუალება რომ ესენიც ვნახოთ. და მაგრამ შენობა დარჩა რა თქმა უნდა. და აი ეს შემობრუნება ძალიან მკვეთრად რკინის ხელით იწყება 30-იან წლებში. ადრევე ჩდება საგაზეთო სტატიები, სადაც მიუთითებენ რომ თავს მოგვახვეს, აი ფილიპე მახარაძის სტატია ესეთი რომ იქ წერს ძალიან უარყოფითად უდგება ამას ყველაფერს და ამბობს რომ ჩვენ თავს მოგვახვიეს ძველი ეკლესიების და ციხესიმაგრეების სტილი. რომ ეს არ შეეფერება საბჭოთა ეპოქას, რომ აუცილებელია სიდიადე გამოიხატოს ამ ეპოქის და მოხდა კონსტრუქტივიზმსაც. ის დაადანაშაულეს მეტისმეტ სისადავეში და უბრალოებაში. თქოს რომ ისიც ვერ გამოხატავს საბჭოთა ეპოქის შესაფერის გემოვნებას, განწყობილებას, აზიაწეულობას, პომპეზურობისკენ სწრაფვას ითხოვდნენ არქიტექტურისგან. ის რომ ეს დიდი მისწრაფებები საბჭოთა ეპოქის ასახულიყო არქიტექტურაში, აი პირდაპირ ეჩვენებინა არქიტექტურას, როგორ დიად გზაზე დგას ხელოვნება და აი ეს გადატრიალება არქიტექტურაში უკვე სხვა სტილების მიუღებლობისთვის აი მნიშვნელოვანი თარიღია 1512-13 წლები, როცა კონკურსი გამო ხდა მოსკოვში საბჭოების სახლის სასახლისთვის და იქ პროექტები იყო ძალზე მონუმენტური გრანდიოზული ზომების წარდგენილი. მართალია ეს პროექტები არ განხორციელდა, იმიტომ რომ აი 420 მეტრიანი შენობები უნდოდა აღმართულიყო და სულ იქ იყო მითითება რომ ეიფელის კოშკზე მაღალი გრანდიოზული და აი ეს ნიშნავდა იმას, რომ უკვე განსაზღვრული იყო საბჭოთა არქიტექტურის სტილი, რომ ყველა, ვისაც მშენებლობის დარგში უნდოდა მოღვაწეობა, უნდა ყოფილიყო ამ სტილში, ამ სტილის ჩარჩოებში ჩასმული და ამ პერიოდიდან იწყება სტალინური ამპირი, რომელიც უკვე განსხვავებული მოვლენაა და იმპერიულ სულს განასახიერებს. რა თქმა უნდა, ახლა ესეთი გრანდიოზული მშენებლობები, როგორც თქვათ, მოსკოვში იყო, საქართველოში არ მომხდარა, იმიტომ რომ სტატუსით არ ეკუთვნოდა მას, უმცროსი ძმა იყო და ყველაზე დიდი და გრანდიოზული დედაქალაქის შესაფერისი მოსკოვში უნდა განხორციელებულიყო, მაგრამ სტილის ნიშნები შემდგომ უკვე, რა თქმა უნდა, საქართველოში აშენებულ შენობებშიც გვაქვს.